18 ივნისი განსაკუთრებული დღეა ჩვენთვის, რადგან ბაბუს დაბადების დღეა. ხო და მე და საბა გავეშურეთ ბაბუსთან ტყიბულში. გზაში, რა თქმა უნდა, შევჩერდით ყავისთვის. როცა ჩავედით ტყიბულში, ვიყიდეთ პატარა ნამცხვარი სანთლები. აქ ვჭაობთ თუ როგორ მოვიქცეთ, ავედით. აქ ჩემი დაძაბული სახე არ შეიმჩნიოთ, მინდა რომ სანთლები დროზე ავანთო. აქვე მოგიყვებით, რომ მურთაზი ბაბუ საბას ბაბუაა, მაგრამ ჩემთვის ასევე უძვირფასესი ადამიანია, რადგან მე ყოველთვის მინდოდა ბაბუა მყოლოდა და ამიტომ ეს მოგზაურობაც ჩემთვის ორმაგად ამაღელვებელი იყო. ვფიქრობ, სასიამოვნო სიურპრიზი მოუწყვეთ ბაბუს და ძალიან გაგვიხარდა, რომ ისიც გავახარეთ. წამოდგა როგორც 18 წლის ბიჭი, ცოტა გვიცრემლიანდა კიდეც. შემდეგ დაგვლოცა, მთელი გულით გვისურვა ჯანმრთელობა, გამრავლება და ერთმანეთის სიყვარული. მინდა ყველას გთხოვოთ, რომ არასდროს არ დაიზაროთ უფროსი ადამიანების გახარება, რითაც შეგეძლებათ, რაც არ უნდა ისინი შორს იყვნენ თქვენგან. ზრუნვა, სითბო, ოჯახის ერთად ყოფნა, ეს იყო ჩემი აზრით ამ დღის მთავარი საჩუქარი. ბოლოს კი აი ესე საყველად დაგვიქნია ბაბუმ ხელი და დავემშვიდობეთ მომავალ შეხვედრამდე.